მიხეილ სააკაშვილი მორიგ წერილს ავრცელებს და ციხიდან დახსნის შემთხვევაში სიტყვას დებს, რომ მაქსიმუმად დღეში რიგარეში არჩევნებს დანიშნავს. განცხადება მედიას მისმა ადვოკატმა გააცნო. დიმიტრი საძაგლიშვილი რუსთავის მე-12 პენიტენციურ დაწესებულებაში დილიდან იმყოფებოდა. დღესვე ყოფილ პრეზიდენტს ესაუბრა ნაციონალური მოძრაობის წევრი ეკა ხერხეულიძე. შეხვედრაზე იმყოფებოდა ხატია დეკანოიძეც. ქართველი ხალხი გამარჯვებულია და ივანიშვილი დამარცხებული. მანამდე უბნებოდნენ რა აზრი აქვს მოსვლას, მაინც ვერ მოიგებთო. მერე როცა მოიგეს, უბრალოდ გააბათილეს მოგება და ახლა არწმუნებენ რა აზრი აქვს ქუჩაში გამოსვლას, მაინც არაფერი გამოვაო. არა და ერთადერთი ივანიშვილს და მის ბანდას ეშინიათ სწორედ ჩვენი მრავალრიცხოვნების და მრავალჯერ ქუჩაში გამოსვლის. არ არსებობს მსოფლიოში დიქტატორი, რომელსაც ამის არ ეშინია. მეორე, ჩემი ციხიდან დახსნის პირობებში გაძლევთ სიტყვას, რომ მაქსიმუმ 10 დღეში მივახწევთ რიგარეში არჩევნების დანიშნვას და დავდებთ ივანიშვილს ბეჭებზე. ჩვენ ახლა გვჭირდება ფართო საზოგადოებრივი ერთიანობა. მისი პოზიცია დღეს გასაჟღერებლად, რაც მთხოვა საზოგადოებისთვის მეცნობებინაკ, ახლა შემდეგი პარლამენტის ბოიკოტთან დაკავშირებით, ის იგივენაირად ფიქრობს, რომ გუშინდელი პოზიცია მისი გახლავთ სწორი, რომ მისმა ფრაქციამ, მეგულისხმობს ნაციონალური მოძრაობის ფრაქციამ, მორალურად და სამართლებრივად კარგი იქნება, რომ დატოვოს პარლამენტი, მაგრამ ის მნიშვნელოვნად მირჩნევს ორ დეტალს. ის, რომ მე დღეს მასთან ვიყავი და ეხლა გამოვედი, ეს არის შესაძლებლობა მხოლოდ და მხოლოდ იმის, რომ მე მაქვს მანდატი საქართველოს პარლამენტის და დეპუტატის. ეს შესაძლებლობა მთლიანად კვდება და ის ხედავს ძალიან დიდ რისკს ამაში, როდესაც მის თანაგუნდელებთან მთლიანად ეხერგება გზა კომუნიკაციის და ასევე მეორე საკონსტიტუციო კენჭისყრებთან დაკავშირებით. ეს არის პირდაპირ მის სიტყვებს ვიმეორებ ვალდებულება ქართული ხალხის წინაშე და ჩვენ ეს ჩასატარებელი გვაქვს, გადასაატანი გვაქვს ეს დღეები.